სამართლიანი არჩევნები ამომრჩევლის მოსყიდვად აფასებს ბიძინა ივანიშვილის კუთვნილის სააგენტოს და მისი მატერიალური ბაზის ინფოცხრას მენეჯმენტისთვის უსასყიდლოდ გადაცემის ფაქტს. არასამთავრობო ორგანიზაციამ წინასაარჩევნო პერიოდის მონიტორინგის მეოთხე შუალედური ანგარიში გამოაქვეყნა, სადაც საანგარიშო პერიოდში დაფიქსირებულ დარღვევებზეა საუბარი. ბიძინა ივანიშვილმა საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრას მენეჯმენტს არამატერიალური ქონება, ბრენდი, სახელი ინფოცხრა, ვებ მისამართი და არქივით სარგებლობის უფლება, ასევე მატერიალური ქონება გადასცა. პრემიერის მხრიდან მსგავსი სახის ქმედებას ადგილი ქონდა 2013 წლის 11 აგვისტოსაც, როცა მან შუამთობა 2013 დღესასწაულის აღნიშვნის დროს ახალ დაქორწინებულ გუნდელაძეების ოჯახს საჩუქრად ბრილიანტის ბეჭედი გადასცა. სამართლიანი არჩევნების შეფასებით კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ქმედებამ, რომელიც ამომრჩეველთა მოსყიდვის ნიშნებს ატარებს, შესაძლებელია არასწორი პრაქტიკის დამკვიდრებას შეუწყოს ხელი. მიგვაჩნია, რომ აღნიშნული ტენდენცია წინასაარჩევნო გარემოზე უარყოფითად დაისახება. დაფიქსირდა ამ პერიოდში, წინა პერიოდის მსგავსად დაფიქსირდა შემთხვევა, როდესაც პრემიერ-მინისტრმა მატერიალური ღირებულების საჩუქარი გადასცა პირებს. მიგვაჩნია, რომ მსგავსი ტიპის შემთხვევები ქმნიან არასწორ პრეცედენტებს წინასაარჩევნო პერიოდში და შეიცავენ ამომრჩევლის მოსყიდვის ნიშნებს. შესაბამისად მიგვაჩნია, რომ მსგავსი ქმედებები არის გაუმართლებელი მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირის მიერ საარჩევნო პერიოდში. სამართლიანი არჩევნების ინფორმაციით, წინასაარჩევნო პერიოდში ნაციონალური მოძრაობის წევრებზე პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშწორების და ზეწოლის ფაქტებიც დაფიქსირდა. ანგარიშში ასევე მოხვდა ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში განხორციელებული საკადრო ცვლილებები. არასამთავრობო ორგანიზაცია აცხადებს, რომ ცვლილებების უმრავლესობა ზეწოლისა და დაპირისპირების ფონზე განხორციელდა.